Ეს ტიპთან ყველა საფიტაო ჩემი საფიტაო გამბაჭერინი საფი და ეხლა ამათაც ეხლა მე არ მინდა რომ ეხლა მე მე გიშე და ამას არ გადაგადებს ფილება პრესენტთან პრესენტთან დაგავშირებ პრესენტთან გასაგები ისე მიგაგეთო პრესენტთან დაგავშირებ ერთი ბოდიშ რა აი ნახე აი ნახე არ აწერია ყველაფერი ამას მე ვარ გასაგები ამარა შენ რატო ერევი იმ საქმეში რო საგეჭერია შენ თვითონ არ ღებ კანონს ამას ტერიტორიაზე პრესენტის გარეშე გეხეწები რა წაიკითხე ყველაფერი და რა წერია ნახავ რა გასაგები ეს შემოწმება მის შემდეგ როცა მე სია მომეწოდება სიის მიხედვით იქნება რაღაც აი გამისმართოთ მომძადე გამძადე მომსიელა პარადიგმა მომძადე ეს ჩემთვის გეხეწე ორი ხალხის ხონი არ არის მეორე ხალხის სია უნდა მომეწოდოს ბატონო სია უნდა მომეწოდოს პრესენტის მიერ შემდგომ კი ბატონო აი მაგას გეუბნია გაჩვენეს ჩანის კაცთან და ეს არის ანწუხელი ბატონო დაგახვის თავს სია მომე ეს ჩემდურია სია მომე მე გემთხევა სია მომე მე ჩემს თავს ეს რა არის სია მომა რეგისტრაცია გაგვეტანა ხო მომზადეთ მე რეგისტრაცია მომა ამომზადოს ეს მე ვედადგე ფიქრი ხო ვიჩავდა მე ჩემს თავს ამოვა ერთი შეიძლება გავბზანდეს ხო და რატომ დაგაჩერებს? გაუფლებ. და რაუფლებ. მაშინ მაჩვენეთ რატო ყავთ დაკავებულები სამრეკლო. ეს ჩემი სამსახურია. ესეც ჩემი სამსახურია. ხო მოჩა გადავდე. ხო მე. საწერია რომ არ შეიძლება გადავდო. გასიმისნებ ერთმანეთს პატრიონ უნდა. სად შეიძლება რომ საწერია რომ არ შეიძლება ეს შეგა. სად ვიდა ყოფილი. სად მოწმოვალე. ხოდი ერთი. ხოდი და. შენს და მეც და სუპერა სამსახურია. ისე რომ მე ყველაფერი გავაკეთე. გამაჭმადი და იქნებ. ხო აი მე და ეს ჩვენ ხოთ ადამიანო დავილო კი ვარ პრობლემა მოვიდა მე ჩიკავება და ერთი ჟურნალისტი ამოსი ვიგევა ბავშვებს პროცედურები არ არის პროცედურები ეგარი სამრეცხაოში ეკითხავენ ადამიანები ხო სიცხვილია უბრალოდ ერთი წამი ხა აგერა ვარ და ჟურნალისტი უნდა შეუშვა ეს რა თქმა უნდა შევაფასებდი არაადეკვატურად, იმიტომ რომ ეს ბავშვები გადაიყვანეს, დაიჭირეს, მე მოიყვანეს აქ, მე რაღაც აბანოების თუ სამრეცხაოში კითხავდნენ, მე ჩვენ არ შეგვიშვეს, გვითხრეს რომ აკრძალულია თურმე ამ ტერიტორიაზე შესვლა არა და არ არის კანონით აკრძალული და შეგვიძლია როგორც არასამთავრობო წარმომადგენლობა გავაკეთოთ, დავწეროთ განცხადება, შევიტანოთ კანცელერიაში, გავესაუბროთ იქ, პირებს ვიკითხოთ მოკლედ ინფორმაცია, ამის საშუალება ჩვენ არ მოგვეცა. ეს არის ძალიან სამწუხარო, ეს კიდევ ერთხელ ამტკიცებს იმას, რომ ჩვენთან დემოკრატია უკან მიდის და არა წინ. და ზოგადად შეიძლება ითქვას, თავისუფალი ზონის ბავშვები ეს არ არის პირველი შემთხვევა, როცა ეს ამარასამთავრობო ორგანიზაციის ბავშვები ხვდებიან ესეთი ზეწოლის ქვეშ, მაგრამ ატყობა დადგა ის დროც, რომ სხვა არასამთავრობო ორგანიზაციებმა
სოლიდარობა გაუწიოთ ამ ორგანიზაციას, ჩვენი ორგანიზაცია პირადად ახალგაზრდა ევროპელები სოლიდარობას უცხადებენ თავისუფალ ზონას და მოუწოდებთ სხვა არასამთავრობო ორგანიზაციებს ჩვენ ჩაერთონ ამ უკანონობის და დარღვევის აღმოფხვრისთვის და ჩვენ ვიბრძოლოთ ბოლომდე, ეს არის უბრალოდ სამარცხვინო, ეს ყველაფერი მოხდა იმის ფონზე, როდესაც ჩვენ ვაპროტესტებით პუტინის ოკუპანტობას და სამარცხვინო ირაკლი ყიფიანის საერთოდ ქართველობას და ჩვენ გავრძელებთ ბოლომდე ესე. ამიტომ ვიბრძოლებთ ბოლომდე არა ოკუპაციას და ეს კანონ დარღვევები ყველაფერი რაც მოხდა დღეს, ეს არ დარჩება დაუჟველი, ჩვენ აუცილებლად გავრძელებთ ბრძოლას თავისუფლებისთვის.